ზესტაფონის მუნიციპალიტეტის ელდარ ჩალამერიძის სახელობის ხელოვნების სკოლას არ არსებული ბავშთა ქორეოგრაფიულ ანსამბლ ხრიდოლის სოლისტები ნუგო სილაკაძე, ნიკოლოს ხარებავა, გიორგი მშვილდაძე და გეგა ცერცვაძე. გამძანდით, გამძანდით, გამძანდით. მოგესალმებით მიგებო. მადლობა რომ საგანგებოდ მოახერხეთ და ჩამოგზავნით ზესტაფონიდან. დიდი მადლობა პირველ რიგში ამისთვის. გადასარევი. ახლა თქვენ ასე რო ხართ გამოწყობილი შესანიშნავად საცეკვაო დასასმელში. მითხარით, ვინ შეგაყვარა ცეკვა და როგორ დაიწყეთ ცეკვა? გია ენოქიძე. ბატონობა გია ენოქიძე, რომელიც ჩვენი მასწავლებელია. ჩვენმა ქორეოგრაფმა, რომელიც არ ვიცოდეთ საერთოდ ცეკვა, მაგრამ ეს ყველაფერი შეგვაყვარა, გვასწავლა და ისე მოგწონს ეს ყველაფერი, რომ იცხედავთ უკვე შედეგს. გენაცვალეთ აქვე ვისარგებლეთ შემთხვევით და მადლობა მინდა გადავუხადო ანსამბლ ხრიდოლის ხელმძღვანელს, რესპუბლიკის დამსახურებულ ქორეოგრაფს ბატონ გია ენოქიძეს და მასთან ერთად ქორეოგრაფებს მონიკა ჭიჭინაძესა და ივერი გუგეშაშვილს. აი ესეთი ჩვენიერი საქმის გაძღოლისთვის. ახლა ბიჭებო, იცით რა მითხარით თქვენ მე? ვიცი რომ თქვენ თქვენი რიტუალი გაქვთ და წესი იმისა თუ როგორ იწყება ყოველი რეპეტიცია და მოდი ამაზე მითხარით ორი სიტყვა. გიორგი, მოდი შემზადე. ყოველთვის ოდესაც ჩვენ დავიწყებთ ყოველი რეპეტიციის წინ ჩვენ ვამბობთ მამაო ჩვენოს და ოდესაც მამაო ჩვენოს შემდეგ ყოველთვის ჩვენი დევიზი არის ბედნიერია ის ვისაც მამულისათვის უძგერს გული. აი ეს ნათქვამი ეწერა გიორგი სააკაძეს თავის ფარზე. გენაცვალეთ თქვენ. იმიტომაც გამოგვიდით ესეთი გულანთებული ცეკვა, რომელსაც სულ ცოტა ხანში იხილავს მაყურებელი და მანამდე როგორც ვიცი, ასე სერიოზულად რომ ბრძანდებით წარმოდგენილნი, მეც სახელებიც გაქვთ და ერთი გამანდეთ როგორ მიმართავთ ხოლმე ერთმანეთს. აბა ნუგო, ჯერ შენ თავზე ვთქვა და რა ვიცი, მე მიძახიან დიდმუროს. დიდმუროს? აა ბატონო, ეს სასახელობე ძაღელია. მე წვრილას მიძახია. შენასა გიძახია? წვრილას. წვრილს? წვრილას. წვრილას? აი, გიო შენ? მე ბაქტერიას მიძახი. ბაქტერიას გაცო? მოუსვენარია და მოუსვენარი როხარ მაგითო? და გეგა? შენსგან? მე მურო პატარა მურო. აა, შენ პატარა მურო ხარ. მურო ხედავ შენ? ამდენად შენს მაზდა მეგობარს მურო გავგოჩინეს მიმართავ. ხედავ როგორ არის განაწილებული შენი სახელები და როგორ გეფერებიან. თქვენ კონცერტები გაქვთ ჩატარებული სხვადასხვა ქალაქებში, ხო, როგორც ვიცით? დიახ. ახლა უფრო სასახში სხვა რამეს კითხავდით, მაგრამ მოდი ესე კითხავთ, რომელი ქალაქის ნაკინი მოგეწონათ ყველაზე მეტად? ქობულეთის ალბათ. ქობულეთის, ხო? გეგა, ეს სცენა თუ გესურობა შენ? და ვინ ცეკვავდა აქ თუ იცი? მურა. მურო, ამარა. ხო და ახლა მოვიდა დრო, როდესაც პატარა მუროს, დიდი მუროს და დანარჩენებიც, ანუ ყველანი, გეგა, ნუგოც, გიორგიც და ნიკოლოზიც გადაინაცვლეთ შემობატონო სცენაზე და აქვე დაანთეთ ჩვენი შოუს სცენაზე ცეცხლი თქვენი შემოქმედებით და თქვენი ცეკვით. აბაქთხოთ.
ურმესი მადლობა ამ უნიჭიერეს ბავშვებს, წარმატებები უსურვოთ მათ.